მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს ისევ და ისევ შემოგთავაზებთ ჩვენს ულამაზეს ლენორმანის ორაკულს ასე თემაზე. როგორი იქნება უახლოვესი 4 დღის პროგნოზი, როგორც კარგი მიმართულებით, ასევე უარყოფითი მიმართულებით. როგორ უნდა შევხვდეთ აი ამ პოზიტიულ და ნეგატიურ ასპექტებს. ჩვენი ადგილი აი ამ პოზიტიურ და ნეგატიურ მოვლენებში, ამ სიტუაციებში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის. მაგრამ რაღაცა ინფორმაცია შეიძლება ისე მიესადაგოს თქვენს სიტუაციასთან, რომ გაგიკვირდეთ. ნახოთ, რა ინფორმაცია წამოვა ორაკულიდან. ნახოთ. ანუ ორაკული იშლება ასეთ თემაზე: უახლოესი 4 დღის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, თქვენი ადგილი აი ამ პოზიტიურ და ნეგატიურ სიტუაციებში, თქვენი როლი, თქვენი ადგილი, რა ინტენსივობის იქნება ეს ნეგატიური და პოზიტიური მოვლენები თქვენთან მიმართებაში, როგორ იგრძნობთ თავს და ასე შემდეგ. ნახოთ აბა. პირველი საკითხი, პირველი კითხვა, რომელიც ეხება თქვენს პირად ცხოვრებას. შემდეგი შეკითხვა იქნება: კარიერა, ფინანსები. მესამე შეკითხვა იქნება: თქვენი ჯანმრთელობა. და მეოთხე შეკითხვა, მოდით ჩავსვათ რაღაც აი კონკრეტული ჩაფიქრებული სიტუაცია, კონკრეტული ჩაფიქრებული სიტუაციის მიმართ რა გელოდებათ აი ამ 4 დღეში. ნახოთ აბა. ნახოთ, როგორი იქნება თქვენთვის აი ეს 4 დღე. უახლოესი 4 დღე როგორი იქნება თქვენს ცხოვრებაში. მოვრჩი ორაკულის აჩეხვას და ვნახოთ აბა პირველი ექსპრეს პასუხი, უსწრაფესი პასუხი რა იქნება. ზოგადად, როგორი იქნება ეს 4 დღე თქვენთვის. გაჩვენებთ, მზადხართ ინფორმაციის მისაღებად. თქვენ უნდა იყოთ მზად. ვინც არის შეიარაღებული ამ ინფორმაციით, ის არის გაფრთხილებული. ამიტომ არ უნდა შეგეშინდეთ არც ერთი ინფორმაციის, როგორც ნეგატიურის, ასე პოზიტიურის მითუმეტეს. შვენიერი პასუხი: სოციუმთან, ხალხში ურთიერთობა, ჰარმონიული, დალაგებული, პოზიტიური ურთიერთგაგება უმაღლეს დონეზე. აი ნახეთ, ეს 4 დღე ზოგადად აი ასეთი იქნება უმრავლესობისთვის. ნახოთ შემდეგ. პირველი შეკითხვა, რომელიც ეხება თქვენს პირად ცხოვრებას, თქვენს პირად საკითხებს, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით, მოსაოდნელი ასპექტები, მოსაოდნელი მოვლენები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება ეს 4 დღე აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. ვნახოთ აბა, როგორ გამოიყურება ეს 4 დღე ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ორაკულს თქვენთვის. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ურთიერთობა ცოტა გართულებული ჩანს, რის თქმის საშუალებასაც მაძლევს აი ეს ძირითადად აი ეს ორი არკანი. ჩაფიქრებული პიროვნება რაღაც აი აუღებელი ციხესიმაგრესავით, რაღაცა სალიკლდესავით გაჯიუტებულია და ურთიერთობა ცოტა დამძიმებული. მოდით ახლა ამასთან დაკავშირებით ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ
პირადად თქვენ ამ სიტუაციაში ვნახოთ აბა როგორ გხედავთ ტარო ამ სიტუაციაში აბა ვნახოთ პროსორატ ორაკული იმიტომ რომ ორაკული ბევრად მეტია ტაროზე თავისი ინფორმაციების სიზუსტით აი ჩემო კარგო ეს არის განსაცდელი თქვენ ცხოვრებაში სანერვიულო საფიქრალი რომელიც აი რო იტყვიან ესე იყო საჭირო სამყაროდან ეხლა შეიძლება ვინც მისმენს შეიძლება თქვას რას ბოდავს ეს ქალი კი ბატონო იფიქრეთ იმიტომ რომ თქვენ არ გაგაჩნიათ ის სათანადო ცოდნა რაც არის საჭირო ეხლა ვი აგიხსნით როცა რაღაცა განსაცდელში ვართ ხო ყოველი განსაცდელის დროს ღმერთი არის ჩვენთან ყველაზე ახლოს. ეს განსაცდელი გვეხმარება ჩვენ, რომ უფრო მეტად ავმაღლდეთ სულიერად. ხომ გესმით? სულიერად განვითარდეთ. ამიტომ ყოველი განსაცდელი უნდა მიიღოთ თქვენი სულის კურნალად. ეს ურთიერთობა არის თქვენთვის განსაცდელი. მოაქვს თქვენთვის ფიქრი. ფიქრში კი ადამიანი იზრდება სულიერად. ეს რანაირი ფიქრიც არ უნდა იყოს. ეს არის თქვენი გამოცდა, ცხოვრებისეული გამოცდა, სამყაროდან გაკვეთილი, რომელიც დაკავშირებულია აი ამ პიროვნებასთან. ამ პიროვნებასთან. მოიაზრებოდა ამ პიროვნებასთან თქვენი საზეყვარულო ურთიერთობა, მაგრამ ყველაფერი ისე ვერ განვითარდა, როგორც თქვენ გინდოდათ. ურთიერთობა ცოტა დამძიმებული ჩანს. მოდით აბა ვნახოთ აქვე ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივას როგორ ხედავს ორაკული და დავამთავროთ პირველ შეკითხვაზე აი ეს თემა, ეს საუბარი. როგორ ხედავს ამ ურთიერთობის განვითარების პერსპექტივას ორაკული? ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო დიდი ალბათობით არის იმათვის, ვინც ახლა მიყურებს. აგრეთვე ვინც ერთი თვის მერე, ორი თვის მერე თუ ერთი წლის მერე ამოირჩევს კონკრეტულად აი ამ ვიდეოს, აი ას ამ სათაურით. ნახოთ აბა პერსპექტივა. როგორ ხედავს პერსპექტივას? ამ ურთიერთობის პერსპექტივას როგორ ხედავს ტარო? ამ ურთიერთობის პერსპექტივას ნახოთ როგორ ხედავს ორაკული. ნახოთ აბა, ნახოთ. ამ ურთიერთობის პერსპექტივას. ეს ურთიერთობა კი არის რაღაც ძალიან ისე დამძიმებული შეჩერების პირზე რო იტყვიან. მაგრამ რაღაც ეს პიროვნება არ გადის მაინც თქვენი ცხოვრებიდან. ან არის მეორე მომენტიც კიდევ. მეორე მომენტიც არის. თქვენ ცხოვრებაში შეიძლება სხვა პიროვნება ჩანდეს, იმიტომ რომ მე ახლა ვფიქრობ, რომ აი ეს ამ პიროვნებასთან, რომ ვსაუბრობთ ჩვენ დღევანდელ პიროვნებასთან, ეს არის უფრო მეტად დასასრული ურთიერთობის, გესმით? ისეთი ურთიერთობა, რომელსაც არაფერი არ ეშველება. მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. გრძელდება ეხლა ცხოვრება, ხო? ცხოვრება გრძელდება. თქვენი ფიქრები ამოდის, თქვენი განსაცდელი ამოდის, თქვენი გადაფასება ჩანს უკვე ცხოვრებაში, ამ ურთიერთობის გადაფასება, რომ ვინ იყო ეს თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება, რისთვის მოვიდა და ასე შემდეგ. და მოდით ახლა იცით რა არის, ისეთი კარტი ამოდის, რომ მე მგონი აი ეს ინფორმაცია უკვე სხვა პიროვნებას ეხება. იმდენად პოზიტიური ინფორმაცია ამოვიდა თქვენს პირად ცხოვრებაში. აი ამ ძველი პიროვნების შემდეგ გაგრძელებას ვამბობ, გესმით? აი ეს ურთიერთობა მთავრდება და შემდეგ ახალზე ვამბობ, ახლა ახალზე ვსაუბრობ. აი ეს პიროვნება ამოდის ესე, ახალი პიროვნება მაქვს ხედველობაში. მისგან იღებთ რაღაც ახალ ამბავს, მესიჯის სახით თუ რაღაც აი გზავნილის სახით თუ ზარის სახით. ეს არის დაკავშირებული ოჯახთან, სახლთან, სიძლიერესთან. აი ეს რაღაც ახალი პიროვნება, ვინც ჩანს თქვენ ცხოვრებაში, დაინახეთ როგორი სიძლიერე ჩანს, გესმით? რაღაც აი ამ ახალ პიროვნებასთან დაკავშირებით. ეს არის თქვენი რწმენა, თქვენი იმედი, თქვენი მომავალი. ხომ გესმით? ესე იგი, აქედან დასკვნა გავაკეთეთ, რომ
ეხლანდელი ურთიერთობა, რომელზედაც თქვენ ნერვიულობთ და რომელზედაც ვსაუბრობ მე, აი ეს ურთიერთობა მიდის წარსულში, მიდის გავუშვათ ეს წარსულში, აი ეს თქვენი ფიქრებიც გავუშვათ წარსულში და რჩება ეს პიროვნება, ამ პიროვნებასთან დაკავშირებული ეს დიდი სიხარული და აი ეს ოჯახთან, სახლთან დაკავშირებული ძალიან კარგი ინფორმაცია ამოვიდა. ესე იგი, აქედან მე თვითონ დასკვნას გავაკეთებ, რომ რაზედაც თქვენ ფიქრობთ დღეს აი იმ პიროვნებაზე, ის მიდის წარსულში, სამაგიეროდ შემოდის თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დიდი ჰარმონია, ემოციური, დიდი წარმატება, ეს ალბათ უფრო თქვენს პირად ცხოვრებას ეხება, ვინაიდან შეკითხვა ასეთი იყო, თქვენი პირადი ცხოვრების საკითხები. აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგო. ესე იგი, ეს ინფორმაცია სავარაუდოდ უკვე 4 დღესაც ცდება. ეს არ არის მარტო 4 დღის ამბავი. ეს ცდება 4 დღეს. ანუ იმ 4 დღეში, რომელიც გერით, აი რაღაც უახლოს 4 დღეში რაღაც გაიწევა ძველ პარტნიორთან, შეიძლება უკვე გარკვეულიც არის და უკვე თქვენ ხვდებით და გრძნობთ, რომ დასასრულისკენ მიდის აი ძველ პარტნიორთან. და აი ეს რაც გაჩვენეთ, ეს არის უკვე მომავალი თქვენი პარტნიორთან დაკავშირებული ემოციები და ძალიან ისეთი პოზიტიური, ძალიან კარგი, ძალიან ჰარმონიზირებული აი ესეთი არკანი. ამ პარტნიორის მხრიდან აქტიურობა. აი შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები და შეინახოთ. აი მოდით ეს დათვი აქეთკენ გადმოვიტანოთ, იმიტომ რომ ეს არის გავლენიანი პირი, რომელიც აი ამ პარტნიორთან არის დაკავშირებული. აი ესე, გავლენიანი პირი, აი ესე. აი ეს დასკრინეთ და შეინახეთ, რომ აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით თქვენთვის ამოვიდა აი ასეთი ინფორმაცია. და აი ესეც ნახეთ. აი ესეც დასკრინეთ ერთად. ბევრი არკანი ვერ დავიჭირე ხელში. აი ესეც. და დაკავშირებულია ეს ოჯახი, ეს სახლი, ეს წარმატება, ეს სიძლიერე აი ამ პიროვნებასთან. ამ პიროვნებას შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დიდი სიკეთე, დიდი პოზიტივი. მომგესმით, დიდი პოზიტივი, ბედნიერება ფაქტიურად. ვიზურებთ ბედნიერებას ჩემო კარგო და ხალისიან ცხოვრებას. შემდეგი შეკითხვა, რომელიც ეხება თქვენს კარიერას. აბა ვნახოთ, უახლოვესი 4 დღე როგორი იქნება? რა მოაქვს ამ 4 დღეს თქვენთვის? მოდით აბა კარიერაში, ფინანსებში, კარიერულ და ფინანსურ ასპექტებში. აბა ვნახოთ, როგორ გრძნობთ თქვენ თავს. მოსაოდნელი 4 დღე, მოსაოდნელი 4 დღის, უბრალოდ უახლოესი 4 დღის მოსაოდნელი ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები. აბა ვნახოთ. 4 დღე. აბა ვნახოთ, კარიერა, თქვენი ფინანსები. როგორ ხედავს ორაკული? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ კარიერას, ბიზნეს, ფინანსებს, როგორ ხედავს? ეხლა ამ ეტაპზე მაინც კმაყოფილი არ ხართ და ბევრს საუბრობთ ამაზე, თუ როგორ ამოქაჩოთ თქვენი საქმე, როგორ გაიუმჯობესოთ თქვენი კარიერული წარმატება, როგორ გაიუმჯობესოთ თქვენი ყოველდღიური შემოსავალი, თუნდაც ყოველდღიური შემოსავალი, ფინანსური მდგომარეობა. თქვენი ფინანსური მდგომარეობა დღეს ცოტა არასახარბიელოდ გამოიყურება, შეიძლება რაღაც ვიღაცების მხრიდან აი იწეწებოდეს, როგორ გითხრათ, აი ვიღაცები იყვნენ ჩართული აი ამ საქმეში, რომლებიც აი ამ თქვენს კარიერულ წარმატებას ძალიან ვნებენ, აი როგორც მღრნელები, აი რაღაც ისი არიან თქვენს კარიერაში, თქვენს ფინანსებში, ერევიან თქვენს შემოსავლებში და აი ამაზე ხართ შეწუხებული, ამაზე ხართ განერვიულებული და ამაზე ღელავთ. მოდით აბა ვნახოთ თქვენი თქვენი დამოკიდებულება, ნუ ასე ჩანს და მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული შემდეგში აი ამ მდგომარეობიდან
თქვენს დაძრომას, როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. Აი, გაჩვენებთ, შენი ვრად კარგად. აი, თქვენი ეს კარიერული წარმატება პირდაპირ დაკავშირებულია, უკაცრავად, პირდაპირ აი ესე, დიდი წარმატება გელით, დიდი კმაყოფილება გელით, თქვენს კარიერაში ჩემოკარგო ეს ულამაზესი ორაკულის დასტა, ძალიან ბევრს ახარებს და ბევრს გაახარებს კიდევ იმედია, ღვთის მადლით. გასავათ გამიმოთახები და აი დასკრინეთ და შეინახეთ აი სამი უძვირფასესი ინფორმაციის არკანი თქვენს კარიერასთან და ფინანსურ შემოსავლებთან დაკავშირებით. გაძლიერება, თქვენი წარმატება, გაძლიერება, რაც მოგიტანთ თქვენ ემოციებს და გამარჯვებას. აი ძალიან ისეთ დიდ კმაყოფილებას. ეს არის კარიერასთან დაკავშირებული, ფინანსებთან დაკავშირებული თქვენი ამბები. მომავალში, რა თქმა უნდა, ეხლა ეს 4 დღეში ხომ არ მოხდება, იმიტომ რომ ესე იგი 4 დღის ამბავი გამოჩნდა ესეთი, თქვენი უკმაყოფილება, თქვენი როიტყვენ ასე ქოთქოთი და ნერვიულობა რაღაცასთან დაკავშირებით, რომ თქვენ იმდენს ვერ ღებულობთ ფინანსებს, რამდენიც არის საჭირო, მაგრამ აი ეს ინფორმაცია უკვე, ეს არის მომავლის, რომელიც ცდება ამ 4 დღეს, ეს არის მომავლის, უახლოესი მომავლის პერსპექტივა თქვენს ფინანსებში, თქვენს კარიერაში, თქვენს საქმიანობაში. და შემდეგ ვნახოთ ახლა, ვისაც დაინტერესდება ჯანმრთელობის ამბები. და ვნახოთ, ჯანმრთელობა ბევრს აინტერესებს. როგორი იქნება მათი ჯანმრთელობა, ვინც ახლა მკურნალობს, რა შედეგს გამოიღებს ეს მკურნალობა, დადგებიან თუ არა ფეხზე, ვნახოთ აბა ღმერთმა ყველა გამოაჯანმრთელოს და ყველა დააყენოს ფეხზე. ნახოთ აბა, ნახოთ, რას გთავაზობთ ორაკული თქვენ, რა გაფრთხილებებს მოგაწვდით, სად უნდა იყოთ ფრთხილად, რა უნდა გაითვალისწინოთ. ნახოთ აბა ის მკურნალობა, რომელსაც თქვენ ახლა გადიხართ, რამდენად დაეხმარება თქვენს ჯანმრთელობის აღდგენას. აი ეს მკურნალობა, რაც თქვენ დღეს გაქვთ დანიშნული, რამდენად დაეხმარება თქვენი ჯანმრთელობის აღდგენას. და ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული ამას, როგორ ხედავს ის თქვენი დანიშნულება, თქვენი მკურნალობა, რასაც თქვენ გადიხართ დღეს, როგორ წაადგება, როგორ დაეხმარება თქვენი ჯანმრთელობის აღდგენას. ვნახოთ აბა, პირველი, მეორე, მესამე. პირველი, მეორე, მესამე. სიტუაცია, ახლა რომ გითხრათ, რომ გადასარევია, მაგრამ არა საშიში. ნამდვილად არის პრობლემა ჯანმრთელობის მხრიდან, ნამდვილად არის. მაგრამ აქვე თქვენ გეხმარებათ სამყარო თქვენს მხარეს არის, ჩემოკარგო თქვენი ინტუიცია, თქვენი ქვეცნობიერი, აგრეთვე ის მკურნალებიც, რომლებიც გვერდით გიდგანან, აი რომლებიც გვერდით დგანან. ნეიტრალური კარტია, აბა ვნახოთ და შედეგს, რა შედეგს დადებს აი ეს მკურნალობა თქვენთან მიმართებაში. ვნახოთ აბა. რა შედეგს დადებს ეს მკურნალობა თქვენთან მიმართებაში. ვნახოთ. აქ არის წარმატებული კარტი, გავლენიანი პირები, გავლენიანი ექიმები არიან ჩართულები, საკმაოდ კარგი თქვენს აი ამ მკურნალობაში ჩანს თქვენი ჯანმრთელობა, აი თქვენი გაძლიერება და თქვენი ნერვიულობა. ეს ემოციური კარტი, რაღაც გზაჯვარედინი ამოდის. აქ არის არჩევანი ანიქით, ანაქეთ. რა თქმა უნდა, გამოჯანმრთელებისკენ მიდის ყველაფერი და თქვენი გამოჯანმრთელება, ვნახოთ აბა, როგორ ხედავს უკვე თქვენს გამოჯანმრთელებას,
უახლოეს მომავალ ვალში. როგორ ხედავს, ღმერთმა ინებოს, რომ კარგი არგანები ამოვიდეს. ღმერთმა ინებოს. აბა ვნახოთ თქვენი გამოჯამრთელება. როგორ ხედავს ორაკული თქვენს გამოჯამრთელებას? როგორ ხედავს? ღვთის შეწევნით ხედავთ, რომ სამყარო აქვს, ვარსკვლავები, აწარმატება. თქვენი ლოცვა ესმის სამყაროს, თქვენი სიტყვები ესმის სამყაროს. აქ ჩართულია სავარაუდოდ მამაკაცი ექიმი, გავლენიანი პიროვნება, რომელიც როგორც მეგობარი დგას ერთგულად პატრონის მიმართ, აი ისე ერთგულად დგას ეს კურნალი ექიმი თქვენს მიმართებაში. შეიძლება ეს მამაკაცი იყოს ნამდვილად, შეიძლება ქალბატონიც იყოს, მაგრამ დიდი ალბათობით უფრო მამაკაცია. აი ასეთი პასუხი ამოვიდა, ჩემოკარგო, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, თქვენი ემოციები, თქვენი ნერვიულობა, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, გაიშალა ლენორმანის ორაკული, ულამაზესი ჩვენი ლენორმანის ორაკული. ესეთი ლამაზი, ლამაზუნა, ჩემი საყვარელი ორაკული. ხო, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები საინტერესო ინფორმაციით. ვინც არის გაფრთხილებული, ვინც არის შეიარაღებული, ის არის გაფრთხილებული. თუ როგორ არის, ვინც არის შეიარაღებული, ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებული. ხო, აგრეთვე დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ეს აუცილებელია, განსაკუთრებით მაშინ, როცა სასარგებლო ინფორმაცია მოდის და გასახარი და პოზიტიური ინფორმაცია მოდის. ეს მადლიერება ძალიან საჭიროა ორაკულისთვის, თქვენთვის, ტაროს არხისთვის და ჩემთვისაც. მინდა გისურვოთ ბედნიერება და აქვე შეგახსენებთ ტაროს პერსონალურად გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში ან Viber-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი ან ორაკული. გაიგეთ მეტი და შეიარაღდეთ. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ინფორმაციას ამ შეკითხვებზე. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.